ახალი მინისტრები ცნობილია ამიერიდან ქართულ ჯარზე ლევან იზორია იზრუნებს. კონფლიქტების მოგვარებაზე კი ქეთევან ციხელაშვილი. პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის მიერ თავდაცვის მინისტრის პოსტზე წარდგენილ ლევან იზორიას ამ დრომდე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილის პოსტი ეჭირა. მანამდე კი იზორიას კარიერულ ზრდას ეგრეთ წოდებული ნარუშილოვკების სკანდალი თანსდევდა. რაც შეეხება შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორების ახალ მინისტრს, ქეთევან ციხელაშვილი მინისტრის მოადგილეობიდან ერთი საფეხური დაწინაურდა. თავდაცვის მინისტრის თანამდებობაზე წარმოგიდგენთ ლევან იზორიას, რომელიც დღემდე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე გახდა. თავდაცვის ახალი მინისტრის ვინაობა ცნობილია. თინახი დაშელი ლევან იზორიამ ჩაანაცვლა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე დღეიდან თავდაცვის სამინისტროში ინაცვლებს და მინისტრის სავარძელს იკავებს. ლევან იზორია 2002 წელს გერმანიაში სამართლის დოქტორი გახდა. 2004-2006 წლებში ის პოლიციის აკადემიის რექტორიც იყო. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჯერ პარლამენტში შევიდა, შემდეგ კი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ გადაინაცვლა. მე მინდა სიამაყით ასე ვთქვა, რომ მომიწევს მუშაობა სამშობლოსთვის თავდადებულ ოფიცრებთან, სამხედროებთან, რომელთაც ჩვენ საზოგადოებაში ყველაზე მაღალი ნდობა აქვთ. ლევან იზორიას სახელს უკავშირდება ეგრეთ წოდებული ნარუშილოვკები, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებმა, მათ შორის ლევან იზორიამაც ნათესავებს მისცა. ლამაც რო ისაა ხვადა გასული. მოქმედების ხვადაა გასული. 2014-ის 1 იანვრამდეა ხვადა. კარგი, ჩემ ხელმძღვანელობას ჩავაყენ საქმეს. ნარუშილოვკებამდე იყო 2012 წლის წინასაარჩევნო პერიოდი. ეს კადრები კი სოფელ ესიჩინეშია გადაღებული, სადაც ლევან იზორია მოსახლეობას ხვდება. შეხვედრა მასსა და ერთ-ერთ მოქალაქეს შორის სიტყვიერ დაპირისპირებით გაგრძელდა. შერიგებისა და სამოქალაქო საკითხებში სახელმწიფო მინისტრის გადადგომის შემდეგ პაატა ზაქარიაშვილი მისმა პირველმა მოადგილემ, ქეთი ციხელაშვილმა ჩაანაცვლა. კონფლიქტების მოგვარებას ახალი მინისტრის სამშვიდობო პოლიტიკის გაგრძელებით აპირებს. 2015 წელს მივიღეთ ახალი სტრატეგია, სადაც ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს დაგეგმილი და 2020 წლამდე ბევრ ნაბიჯს გადავდგავთ იმისათვის, რომ ჩვენი მრავალფეროვნება რეალურად იქცეს ჩვენ სიმდიდრეთ, განვითარების უნიკალურ წყაროდ და ეს იყოს ასევე გზავნილი ჩვენი თანამოქალაქეებისათვის აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. სამშვიდობო პოლიტიკის გაგრძელებას გეგმავს, თუმცა იგივე უწყებაში მინისტრის მოადგილედ მუშაობის დროს ოკუპანტების მხრიდან საზღვრის დარღვევის და ადამიანების გატაცების არაერთი ფაქტი დაფიქსირებულა. პრემიერ-მინისტრმა ახალ მინისტრებს ნდობა გამოუცხადა, როგორ შეასრულებენ ისინი დაკისრებულ მოვალეობებს, მომავალი გვიჩვენებს.